მოგესალმებით ეთერში გურიის ახალი ამბები მე თამთა დოლიძევარ. საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერ აქციაზე გურიის რეგიონის სამივე მუნიციპალიტეტიდან გაემგზავრნენ. Როგორც ნაციონალური მოძრაობის ადგილობრივი ლიდერები ამბობენ, რეგიონიდან აქციაზე 200-მდე ავტომობილით 1000-ზე მეტი ადამიანი წავიდა და მათი მთავარი მიზანი მიხეილ სააკაშვილის პატიმრებიდან გახსნა, ასევე დღევანდელი პრორუსული მმართველობის გაპროტესტებაა. გურიდან ძალიან ბევრი მიდიოდა, არ მეგონა თუ რამდენი ვიქნებოდით. მიუხედავად იმ ზეწოლებისა, ზღოლებზე, მოსახლეობაზე, ტელეფონის ზარებზე და სოციალურებს მოგიხსნით, ძალიან ბევრი ვარ და მივდივართ აქციაზე იმისთვის, რომ ისე გამოვიდეთ გარეთ. Და საქართველოს კარგი მომავლით. პირველ რიგში სვეტიცხოვლობა მინდა მიულოცოს სრულიად საქართველოს. ჩვენ მივდივართ თბილისის მიმართულებით, ტელეგურია ვიკრიბებით, რომ არ მივცეთ ვლადიმერ პუტინს და პროგრამისტურ ხელისუფლებას გაგვისამართლოს ქვეყნის მესამე პრეზიდენტი. დაუშვებელია და არც დაუშვებთ ამას ქართული საზოგადოება, ჩვენ გურული ხალხი და სრულიად საქართველოს მოსახლეობა. მინდა დაგარწმუნოთ, რომ ყველაფერს გავაკეთებთ მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებისთვის, იმიტომ რომ ჩვენთვის პრინციპულად მნიშვნელოვანია პროგრამისტულმა რეჟიმმა და ვლადიმერ პუტინმა არ გაასამართლოს მიხეილ სააკაშვილი. რეპროდუქციული ჯანმრთელობის სერვისების მიმწოდებლებთან ვაქცინაციის თემაზე საინფორმაციო შეხვედრები გრძელდება. გაეროს მოსახლეობის ფონდი საქართველოს ოფისმა საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტროსთან და დაავადებათა კონტროლის და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრთან ერთად ლოზურგეთში საინფორმაციო შეხვედრა ორსულობისა და COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინაციის თემაზე გამართა. საქართველოში COVID პანდემიის მეოთხე ტალღის ფონზე, როდესაც გაზრდილია სიკვდილიანობის მაჩვენებელი და შემცირებულია ვაქცინაციის ტემპი, უმნიშვნელოვანესი ხდება სხვადასხვა მოწყვლადი ჯგუფებისთვის მტკიცებულებაზე დაფუძნებული ინფორმაციის მიწოდება პანდემიისა და ვაქცინაციის შესახებ. ასეთ დროს დედათა ჯანმრთელობა განსაკუთრებით ყურადღებას საჭიროებს, რადგან ერთ-ერთ ყველაზე მოწყვლად ჯგუფს ორსული ქალები წარმოადგენენ. მონაცემები დასტურდება, რომ ამ ჯგუფში COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინაციის მაჩვენებელი განსაკუთრებით დაბალია. არსებული გამოწვევების საპასუხოდ ჯანდაცვის სამინისტრომ დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრმა გაეროს მოსახლეობის ფონდი საქართველოს ოფისის მხარდაჭერით შუალედური კლინიკური რეკომენდაციები ორსულებში COVID ინფექციის მართვასთან დაკავშირებით შეიმუშავა. აღნიშნული რეკომენდაციები დღეს ოზურგეთში ჩართულობის ცენტრში დარგის სპეციალისტებს კოლეგებმა პრეზენტაციის სახით გააცნეს. შეხვედრის მეორე ნაწილი კი ითხოვ პასუხის რეჟიმში წარიმართა. შეხვედრები რეგიონებში გრძელდება. საუბარი იყო ჩვენს კოლეგებთან, მეან გინეკოლოგებთან, ასევე ოჯახის ექიმებთან და გურიის რეგიონის ეპიდემიოლოგებთან იმის შესახებ, თუ რა არის უახლესი მტკიცებულებები, რატომ საერთოდ საუბრობთ ამ საკითხის შესახებ, რა უდევს საფუძვლად, კერძოდ უდევს უახლესი მტკიცებულებები, რომლებიც არის დაფუძნებული თქვათ იგივე დაავადებათა კონტროლის და პრევენციის ცენტრების, ამერიკის შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრების მტკიცებულებებზე, ასევე დაფუძნებული არის დიდი ბრიტანეთის სამეფო კოლეჯის მეან გინეკოლოგთა ინსტიტუტის ასოციაციის მონაცემებზე და ეს ყველაფერი არის იმისთვის, რომ მივიტანოთ ჩვენს კოლეგებამდე ინფორმაცია და გავაცნოთ მათ ის ახალი რეკომენდაციები, ეგრეთ წოდებული შუალედური რეკომენდაციები, რომელიც შემუშავებული იქნა დაავადებათა კონტროლის სამინისტროს პროფესიული ასოციაციების მიერ. დღესდღეობით ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და კრიტიკული მნიშვნელობის საკითხი, ვინაიდან ახალმა დელტა შტამმა გამოავლინა ის თვისებები, რომ ეს ინფექცია ორსულებში გაცილებით უფრო რთულად მიმდინარეობს, ვიდრე არაორსულებში. ამიტომ ორსულობა გარკვეულწილად რისკის ფაქტორთა შეიძლება იყოს განხილული, რაც მოითხოვს ახალ მიდგომებს, ახალი რეკომენდაციების გათვალისწინებას იმისათვის, რომ არ მოხდეს დაყოვნება გადაწყვეტილებების მიღების დროს და დროულად იქნას გაწეული ის დახმარება, რაც არის საჭირო, მაგრამ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ კარგად გავაცნობიეროთ, რომ ამ გართულებების თავიდან აცილება შეიძლება მხოლოდ ვაქცინაციით და რომ ვაქცინაცია ორსულობის პერიოდში არის რეკომენდირებული ორსულობის ყველა ვადაზე და ყველა არსებული მტკიცებულების მიხედვით ის არის უსაფრთხო, როგორც დედისთვის, ასევე ნაყოფისთვის. ეს ძალიან სასარგებლო არის ეს ყველაფერი, რამე თუ COVID-ი
სოფლიოში თავიდან ბოლომდე თითქმის არავინ არ იცის, დეტალურად შესწავლილი არ არის და ყოველი ახალი ინფორმაცია, რომელიც ჩვენ მოგვეწოდება თუ უშუალოდ ლექციის სახით თუ სოციალური ქსელით, ძალიან მნიშვნელოვანია, არა მარტო ჩემთვის, არამედ ყველა ექიმისათვის. მით უმეტეს იმ შემთხვევაში, როცა ბატონი ზაზა ბოხუა და ბატონი ნიკოლოზ კინტრაია მიჰყავს ეს ლექცია და ძირითადად არიან დამსწრეები მეან გინეკოლოგები, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ეხება ორსულებს და ახალშობილებს, მელოგინეებს და მეძუძურ დედებს. ახალი ციფრები და სტატისტიკა კორონავირუსის გავრცელებაზე. ოზურგეთში ბოლო 24 საათში 618 ტესტირებული პირიდან COVID-19 41 ადამიანს დაუდასტურდა. რაც შეეხება სრულ სურათს, სულ ოზურგეთში კორონავირუსის 7791 შემთხვევაა გამოვლენილი. აქტიურ პაციენტად რჩება 697 ადამიანი, გამოჯამრთელდა 7016. გარდაიცვალა 78 ადამიანი. დღეს სვეტიცხოვლობა. დღესასწაულთან დაკავშირებით ოზურგეთის საკათედრო ტაძარში საღვთო ლიტურგია შედგა. დღეს სვეტიცხოვლობა, იგივე კვართის უძველესი ქრისტიანული დღესასწაული, რომელიც საქართველოში 30 წელზე მეტი აღინიშნება. ლეგენდის მიხედვით, იესო ქრისტეს კვართი წილად ხვდათ მცხეთელ ებრაელებს, ელიოსსა და ლონგილოს, რომლებიც ქრისტეს ჯვარცმას ესწრებოდნენ. ელიოსმა სიწმინდენ მცხეთაში ჩამოიტანა და თავის დას, მართმოწმუნე სიდონიას გადასცა, რომელმაც კვართი მკერდზე მიიხუტა და სული განუტევა. 14 ოქტომბერს ასევე აღინიშნება მეფე მირიანისა და დედოფალ ნანას წმინდა სიდონიასა და აბიათარის ხსენება. სრულიად საქართველოს თითოეულ ქართველს ვლოცავ დღევანდელ დღეს, ქართველთათვის განსაკუთრებული დღე არის და ჩვენ ვართ განსაკუთრებულად ღვთისგან წყალობით სავსეერი, რამე თუ ღვთისგან მონუჭებული გვაქვს მაცხოვრის კვართი, რომელიც ინახება მცხეთაში და ამ კვარზე აღმოცენდა ის სვეტიცხოველი და ის მარგალდი, რომელიც დღეს ტაძარი დგას. ასევე მინდა გითხრათ ის, რომ ეს სვეტიცხოველი არის სვეტი, რომელიც მიწიერ და ზეციურ საქართველოს ერთმანეთთან აერთებს და ღმერთმა ინებოს, რომ სვეტი სიყვარულისა, ღვთის სიყვარულისა, მოყვას ის ერთგულებისა, სამშობლოს ტრადიციის ერთგულებისა და მსახურებისა არმოშალოს უფალმან ჩვენ გულში და თითოეული ქართველის გულში. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გააკურთხოთ და როგორც წმინდა სიდონიას დედამ ჩაიხუტა მაცხოვრის კვართი გულში და ეს კვართი მას ვერანაირად ვერ გამოართოს ხელიდან, ისე ჩაიხუტოთ ჩვენ ერთმანეთი, დედა ეკლესია და უფალი და მერწმუნეთ, რომ ღვთის წიაღში მყოფ ადამიანს წენი ჯუჯუხეთისანი ვერ მოერია ვერასოდეს. ახლა კი ჩვენს ეთერში ტრადიციულად სტუდიო ვაშინგტონის დროა. გამარჯობა. ეთერშია სტუდია ვაშინგტონი, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ამერიკის დედაქალაქიდან დღეს თქვენთვის ეკა მაღალდაძე მუშაობს. გაგაცნობთ მსოფლიოსა და ამერიკაში მიმდინარე უმთავრეს ახალ ამბებს. შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანი ლოიდ ოსტინი თავის გუნდთან ერთად ევროპულ ტურნეში მიემგზავრება. ვიზიტები მომავალი კვირისთვის იგეგმება. პენტაგონის პრესსპიკერის ჯონ კირბის განცხადებით ოსტინი ეწვევა საქართველოს, უკრაინას და რუმინეთს. ამერიკის თავდაცვის მდივანი ამ მნიშვნელოვან ვიზიტს ბრიუსელში დაასრულებს, სადაც ის ნატოს თავდაცვის მინისტერიალზე პარტნიორებს შეხვდება. რუსეთის ოფიციალური მონაცემებით 13 ოქტომბერს COVID-19-ის გართულებებით გარდაცვლილთა რეკორდული რაოდენობა კიდევ ერთხელ დაფიქსირდა. კრემლი პასუხისმგებელ უწყებებს ვაქცინაციის ტემპების გაზრდისკენ მოუწოდებს. კორონავირუსის საკითხებზე მომუშავე სპეციალური ჯგუფის ცნობით, ბოლოს დაფიქსირებული მონაცემი 984 გარდაცვლილი პანდემიის დაწყებიდან დღემდე ყველაზე მაღალია. ასევე უპრეცედენტოდ მაღალია ინფიცირების ახალი შემთხვევების ოფიციალური რიცხვიც 28717 შემთხვევა დღეში. მოსკოვსა და მის მიმდებარე დასახლებებში ხელისუფლების მოთხოვნით სავაჭრო ცენტრებში, სილამაზის სალონებში, სპორტ დარბაზებსა და სხვა დაწესებულებებში თანამშრომელთა სულ მცირე 80%-ის ვაქცინაცია სავალდებულო გახდა.
კომპანია Boeing-ი აცხადებს, რომ ამერიკაში მყოფი მისი თანამშრომლებისთვის COVID-19-ის წინააღმდეგ ვაქცინაცია სავალდებულო გახდება. გარდა იმ შემთხვევებისა, როდესაც მათ სამედიცინო ან რელიგიური მიზეზით ვაქცინაზე უარის თქმის დამადასტურებელი საბუთი ექნებათ. ფედერალური კონტრაქტორებისთვის პრეზიდენტის მიერ დაწესებული მოთხოვნის შესასრულებლად Boeing-ის თანამშრომლებს 8 დეკემბრამდე აქვთ. მსგავსი გადაწყვეტილების შესახებ უკვე განაცხადეს ამერიკულმა ავიახაზებმა და Spirit Aerosystems-მა. ეს ნამდვილად ეპიდემია. ის, რაც მთელს მსოფლიოში ხდება, არის კორუფციის პანდემია. დრიუ სალივანი ორგანიზებულ დანაშაულსა და კორუფციას თითქმის 20 წელია იძიებს. ახლა კი იმ ასობით ჟურნალისტსა და რედაქტორს შორისაა, ვინც გავლენიანი პოლიტიკოსებისა თუ საჯარო მოხელეების მთელ მსოფლიოში გაბნეულ საიდუმლო ქონებას კიდევ ერთხელ მოჰფინა ნათელი. 12 მილიონამდე დოკუმენტი ჟურნალისტებმა იმ 14 კომპანიიდან მოიპოვეს, რომლებიც უამრავ ადამიანს საკუთარი ქონების დამალვასა თუ გადასახადებისგან თავის არიდებაში ეხმარება. ფართო სურათს თუ შევხედავთ, დავინახავთ, რომ მთელს მსოფლიოში პოლიტიკოსები, მდიდარი ადამიანები, მილიარდერები, ოლიგარქები, საჯარო მოხელეები მალავენ საკუთარ ფულსა და ქონებას ოფშორებში, ისეთ ადგილებში, როგორიც ბრიტანეთის ვირჯინიის კუნძულები, პანამა, მონაკო ან სხვა ადგილებია, ეგრეთ წოდებულ საგადასახადო სამოთხეებში. ვიგებთ, რომ არსებობს ორსაფეხურიანი სისტემა, სადაც თქვენ და მე, ჩვენ, რიგითი მოქალაქეები, ყოველთვიურად, ყოველწლიურად ლიურად ვიხდით გადასახადებს, მაგრამ არის ექსკლუზიური მოქალაქეების ცალკე ელიტური ჯგუფი, ხშირად ძალაუფლების მქონე პოზიციებთან დაკავშირებული, რომლის წევრებიც პოულობენ უფრო ჭკვიანურ გზებს იმისა, რომ გადასახადები შეიმციროთ ან სულ არ გადაიხადოთ. ოფშორი, ეს არის ქვეყანა ან ქვეყნის კონკრეტული ტერიტორია, სადაც კომპანიები განსაკუთრებით ხელსაყრელი პირობებით სარგებლობენ. იქნება ეს მათი რეალური მფლობელების კონფიდენციალობა, ფინანსური ოპერაციების სიმარტივე, დაბალი გადასახადები ან მათგან სრულად თავის არიდება, თუ სხვა არაერთი რამ, რაც ამ ადგილებს საგადასახადო სამოთხეებად აქცევს. როდესაც ჩვენ ამ გამოძიებამდე, ეგრეთ წოდებულ პანამის დოკუმენტებზე მუშაობდით, ბევრი საუბარი იყო კანონმდებლობის შეცვლაზე, მეტი გამჭვირვალობის შექმნაზე, იმის თაობაზე, თუ ვინ არის საბოლოო ბენეფიციარი, მფლობელი, რომელიც საბოლოო მოგებას იღებს. მაგრამ ძალიან დიდი წინააღმდეგობა, დიდი ფულის მქონე ინტერესთა ჯგუფების მხრიდან, იმ ძლევამოსილი კორპორაციებისგან, იმ ეგრეთ წოდებული კრიმინალური სერვისების ინდუსტრიისგან, რომელიც ამ ყველაფერშია ჩართული. ეს აუზარმაზარი კომპანიები, იურიდიული ფირმები, ბანკები, ათობით მილიარდი დოლარის ღირებულების უდიდესი ინდუსტრია, რომელიც ამას ლობირებს. ჩვენ უბრალოდ უნდა ვთქვათ, რომ ეს საკმარისია. ჩვენ არ გვჭირდება ასეთი კომპანიები, რომელთა შეუფერებლად გამოყენებაც 100 ადვილია. არ გვჭირდება ინდუსტრია, რომელსაც ასეთი მიზნებით იყენებენ. საბოლოოდ, ფინანსური მაქინაციებით, საკანონმდებლო შავი ხვრელებითა თუ ფორმალურად კანონიერად ნაშოვნი ფული ხშირად სწორედ დასავლეთის დემოკრატიული ქვეყნების უდიდეს ქალაქებში ბანდდება. ლონდონი, ნიუ-იორკი, მაიამი მხოლოდ რამდენიმეა იმ ქალაქებს შორის, სადაც კორუფციით თუ კრიმინალით ნაშოვნი ფული პოულობს ბინას, ხშირად პირდაპირი მნიშვნელობით. პანდორას დოკუმენტებიდან ხედავთ, რომ ეს ამბავი არ ეხება ადამიანების მიერ ფულის მოპარვას მხოლოდ ყოფილ საბჭოთა სახელმწიფოებში ან შორეულ ქვეყნებში, რომელთა დიდი ნაწილიც არ არის დემოკრატიული. ხედავთ, რომ არსებობს ოფშორული კომპანიების მთელი კლასი, შუამავლების ჯგუფები, რომლებიც ეხმარებიან ამპირებს მათი კანონიერი თუ უკანონო ქონების დამალვაში. საუბარია ბუღალტრებზე, სერვისების მიმწოდებელ კომპანიებზე, რომლებიც მართავენ ამ უზარმაზარი ოფშორული იმპერიის ფუნქციონირებას მთელს მსოფლიოში. შენ შოულობ ფულს იქ, სადაც ცოტა სამართლებრივი გარანტიაა და ინახავ დასავლეთში, ყიდულობ ქონებას ლონდონში. ეს ძალიან დიდი თემაა ბრიტანეთში. ჩვენს რთული წლები გვაქვს, ბიუჯეტის შეკვეცა, გადასახადების დაგეგმილი ზრდა, ბევრი უმუშევარი და ამ დროს მდიდარი ადამიანების ამ კლუბს შეუძლია ამ ყველაფრის მაღლა იტიპტიოს და გადასახადები კვლავ თავიდან აიცილოს. მათ შორის არიან მოქმედი თუ ყოფილი საჯარო მოხელეები, პრეზიდენტები, მინისტრები, სამეფო ოჯახები, ნარკორეალიზატორები თუ რელიგიური ლიდერები 200-ზე მეტი ქვეყნიდან და ტერიტორიიდან. დოკუმენტებში საუბარია 320 პოლიტიკოსზე და გამოცემა Forbes-ის ცნობებით 120 ოფიციალურ მილიარდერზე.
Documentebshi nakhsenebia Bidine Ivanishvilis kompaniebi, Volodymyr Zelensky, Ilham Aliyevi, Jordanis mepe, Britanetis qopili premieri, Serbetis mokmedi finansta ministri da mravali sva. We need more light. Chuan meti sinatle unda mopinot imas tu ra ari sinamduleshi chrdilovani samqaro. Tavari rasats amdeni tslis ganmalobashi amgori dokumentebis shestavlis shemdeg mivxti. Isa rom obshoruli samqaro ar aris patara. 21 saukunis ekonomikuri sistemis ganqenebuli natsili. Is tavadari sistema. Ჩვეულებრივი მოქალაქე კი, რომელიც ხვებისგან განსხვავებით გადასახადებს პატიოსნად იხდის, თავს იდიოტად გრძნობს და ის უბრალოდ დამარცხებულია. ეკა მაღალდაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. Harry Potter's Britanelli autoris Joan Rowling's ახალი წიგნი ამ კვირაში გამოიცა. Ახალ წიგნს საშობაო გოჭი ჰქვია. Მისი მთავარი გმირი ჯეკია, რომელსაც ბავშვობის დროინდელი სათამაშო გოჭი დიპი ძალიან უყვარს. Ერთხელ კი შობის წინაღამეს გოჭს კარგავს, მაგრამ სწორედ ამ დროს ორი მეგობრის ჯადოსნური თავგადასავალი იწყება. Harry Potter's შესახებ წიგნების სერია 80 სხვადასხვა ენაზეა თარგმნილი. 500 მილიონზე მეტი ეგზემპლარია გაყიდული და მის შესახებ 8 ფილმია გადაღებული. Joan Rowling's არაერთი სხვა ნაწარმოებიც საკმაოდ პოპულარული ადამიანთ მიხედვით იდგმება სპექტაკლები და იღებენ ფილმებს. დღეისათვის სულ ეს იყო. თქვენი ყურებდით სტუდია ვაშინგტონს. ეს ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტია, რომელიც ეთერში ყოველ სამუშაო დღეს გადის. მე ეკა მაღალდაძე ვარ. გაგაცნობდით ამერიკასა და მსოფლიოში მიმდინარე უმთავრეს სიახლეებს. ჩვენი ამ და სხვა გადაცემების ნახვა ნებისმიერ დროს შეგიძლიათ ვებგვერდზე amerikiskhma.com. სიახლეებისთვის თვალისადევნებლად კი შემოგვიერთდით Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებზე. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. დროებით. ეს გახდა დღეისთვის ბოლო ინფორმაცია. მე ხვალამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებათ.